საქართველოს უპირობო ლიდერია ცეჰეპატიტის ელიმინაციის კუთხით. ამის შესახებ თბილისის ინფექციური კლინიკის დირექტორმა თენგიზ ცერცვაძემ განაცხადა. მისი თქმით, საქართველოში გამოყენებული იქნა აღნიშნული დაავადების საწინააღმდეგო რევოლუციური მედიკამენტები, რამაც განსაზღვრა მეტწილად პროგრამის წარმატებულობა. აღნიშნულმა პროგრამამ 91,000 ცეჰეპატიტის დიაგნოზის მქონე ადამიანის განკურნება შეძლო საქართველოში. ცერცვაძის შეფასებით, ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამი არის როგორც საერთაშორისო, ისე ქართულ მედიცინაში ისტორიული მოვლენა. აღსანიშნავია, რომ ცეჰეპატიტის ელიმინაციის programa care ne-a șurțat 15 წელს დაიწყო და აღნიშნული დიაგნოზის მქონე პაციენტების 99% სრულად იკურნება. Პროგრამა 2025 წელს სრულდება. Ეს პროგრამა უპრეცედენტოა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. Და ახლა რაც შეეხება მის საერთაშორისო მნიშვნელობას, ისტორიაში ჩაიწერება და სტუდენტებს ასწავლიან სხვა ქვეყნებში, რომ პირველად მსოფლიოში საქართველომ შეძლო მოახდინა ცალკე აღებული ერთი ქრონიკული ინფექციური დაავადების ცეჰეპატიტის ელიმინაცია, ანუ აღმოფხვრა. ცეჰეპატიტის ელიმინაცია ხდება მედიკამენტების საშუალებით, რევოლუციური მედიკამენტების საშუალებით, რომელიც აი 2013-14 წლებში შეიქმნა და 15 წელში ჩვენთან უკვე ეს პროგრამა დაიწყო, რომლის ფარგლებშიც კომპანია გილიედმა, ამერიკულმა კომპანიამ, მინდა იცოდეთ, საქართველოს მოაწოდა რამოდენიმე მილიარდი დოლარის ღირებულების მედიკამენტი.